არა და მორჩა ეხლა რა. წამ. სად არიან ეხლა არ გამაგიჟე. ცეცხლია გიზგიზ და ნელა, ნელა, ნელა! ჩაქვრა ეგ. წინა სერია ძალიან დრამატულად დასრულდა. მანანა დაიკარგა, ყველა გვანერვიულა და ერთი შეხედვით ჩვეულებრივი დღე ნამდვილ თავგადასავლად აქცია. რა მოხდა დედას პოლიციაში დარეკვის შემდეგ, მაგას სულ რამდენიმე წამში გაიგებთ. მაგამდე არ დაგავიწყდეთ ჩვენი არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება, რადგან 200,000 გამომწერზე მალე ავიდეთ. თან ერთი რამ ხომ ყველამ ძალიან კარგად ვიცით. მთავარია გჯეროდეს, შეუძლებელი არაფერია. ტყეში როგორ უნდა გაგვიშვე მარტო? რო გავაქციო, შეიძლება გადამაგდოს? ერთხელ რამე შენ მოიფიქრე. დედაშვილობანა, სეზონი 2, არ დადეგები. დედა, მოვდივარ, დე, გელა, გელა, მოვდივარ, მოვდივარ, ბოდიში, დე. მოდი 112-ში დავრეკოთ რა. ძალიან მეშინია, ვერაფერს ვერ ვხედავ. დედა. დიახ, პოლიცია? ჩემი შვილი დაიკარგა. დე, დე. აიმე! ნანა! სად ხარ, გოგო? სად იყავ? სად იყავ? სად იყავ? აი, ჯერა ხო შენა? იყავი გოგო? დედა, ბოდიში. ვაიმე დედიკო. როგორ გვანერვიულე, სად იყავი? რამდენი გეძებენ? აიმე. აიმე. წამოდი, სად დაიკარგე გოგო, წამოდი. ბოდიში, დედა, იცი როგორ შემეშინდა, აღარ სულ მარტო გააკეთო ეგრე, ვიყავი. კარგი? არა, არა, თორე ხო ყოველთვის იცი, მერე ახლა დაგიჯერებთ ჩვენ მართლა. როგორ მინერვიულებთ. სულ თქვენთან ერთად ვივლი, აი სულ თქვენთან ხო. ერთად ვივლი, აღარასდროს აღარ გავაკეთებ ეგრე, კიდევ კაი მიპოვეთ. კიდე კაი. დედა, მართლა პოლიციაში რეკავდით? ხო, აბა, რაღა გვექნა. კაი, წამო ახლა არა უშავს, სახლში მივიდეთ, ჩაი დავლიოთ, გაჭმევ, დავწვეთ, დავიძინოთ და მერე ხო იცი დაგვავიწყდება ეს ამბავი, არა უშავს დამშვიდეთ ეხლა. კაი, დე, არაფერი არ მომხდარა რა, ხო ვიპოვეთ, რაც მთავარია, კარგად ვართ, ჯანმრთელად ვართ, ხო? მადლობა დე. ეს დღე ჩემს ცხოვრებაში ერთ-ერთი ყველაზე საშიში დღე იყო. ვერ წარმოვიდგენდი, რომ ესეთი რაღაც გადამხდებოდა. თავიდან ტყეში დღე იყო და იმდენად არ ვნერვიულობდი, მაგრამ როცა ჩამობნელდა, ყველა ემოცია და გრძნობა ერთად დამატყდა თავს. კიდე კაი რამე ცხოველს არ გადავეყარე და კიდევ კარგი ბოლოს სინათლე დავინახე და ჩემი ოჯახი ვიპოვე. არა უშავს ჭკუა ვისწავლე და ამის შემდეგ გელას და დედას 3 მეტრითაც კი არ დავშორდები. განსაკუთრებით მაშინ, როცა ტყეში ვიქნებით. აუ დედა, რაღაც უნდა გთხოვო. რა? აუ აი უკვე ისე მეუბნები, რომ იცი არ გაგვიშვებ რა. არ გაგიშვებთ, აბა რა უნდა გავაკეთო, აბა რა დაგემართოთ ეხლა? მაქსიმუმ ჩემთან ერთად გავალ. მარტო. დედა, რა მოხდა? უბრალოდ ცოტა ხანი ტყეში რო გავიდეთ, მე და გელა შენ არა, გავიქცევი. მით უმეტეს ტყეში დაიკარგებით. ტყეში არ დავიკარგებით, დედა, ძალიან კარგად ვიცით სულ რა მისწყე. ვაიმე, აბა რანაირად დაიკარგე. ხო შეიძლება ერთხელ რაღაცაზე დაგვთანხმდე და გვითხრა კი. ხო დაგვთანხმებულად რამდენ რამეზე, მაგრამ ეხლა ხვდებით რომ როგორ მინერვიულე იმ დღეს რა ის და არა რა, მერე წავალ საღამოს ყველანი ერთად. ხო, მაგრამ მე და გელას გვინდა რაღაცა სიურპრიზი გაგიკეთოს და გეხვეწები ცოტა ხანი გაგვიშვე, აი ეზოში თუ არა, არაფერი სიურპრიზი არ არის ხო და ანუ უამრავი ხალხია, რა უნდა მოგვივიდეს? ხო და უამრავი ხალხია და მერე მე სად მოგძებნოთ რამე რო დაგემართოთ? დედა, ტელეფონი ხო იცი რისთვისაც არსებობს, დაგვირეკავ ვიდეო იმ კოლი დღეს და არ იჭერდა. თან ჯერ პატარები ხართ, მარტო გასაშვება თან ტყეში მით უმეტეს. კაი, აქ კიდე იქ, მაგრამ ტყეში როგორ უნდა გაგვიშვოთ მარტო? არა, შანსი არაა. აღარ მთხოვოთ. არის. არა და მორჩა ეხლა რა. გიო გილოცავ, შენ ხარ პირველი ტოპ კომენტარის გამარჯვებული. გელა, ველაპარაკე და არ გვიშვებს რა. რა? აუ სად არ გვიშვებს რა? არ წახვიდეთო. ორი წლისები ხო არ ვარ? ხო და მოდი მაინც წავიდეთ რა. სიურპრიზი გაუკეთოთ, გეუბნებით ძალიან მაგარი სიურპრიზი გაუკეთოთ, რაღაცა მოუწყოთ ტყეში რა. თან გვაპატიებთ, თან ჩვენთანაც რა გავაკეთებთ. მოუწყოთ? აი რაღაცა სიურპრიზი მოვიფიქროთ რა. პიკნიკი გავშალეთ. დავაი, ყველასთვის საერთოდ. არ იყურება, წამი. ბიჭო ხო არ მოდის? არა, არა. წამო, წამო, წამო. მაღაზიაში შევიდეთ, რაღაცები ვიყიდოთ. ხო, წადი, მოვეფაროთ ეხლა. მანანა, უნდა ვიჩქაროთ ეხლა რა. და მე შემწვავს საუკეთესო იცოდე, სიმინდში. თუ ვერ დაანთებ ცეცხლს რას ვერ დავანთებ, გოგო? სიმინდი როგორ მიყვარს ხო იცი და ვიცი და დედა თუ ტყუილად გვეჩხუბება ეხა. იცი რას გიზავ, მაგ ტელეფონს ახლიდან გაგიტეხა. ხო და არა, შეიძლება დედა ჯერ არც გვეძებს რა, მგონი ვართ ეზოში და. მე ფულს ვაგროვებ სხვათა შორის 5 ლარი მაქვს შეგროვებული, უნდა გამოგიცვალო ეკრანი რო გაგიტეხე. მართლა რა ღირს ეგ გამომიცვი მართლა? რავი, აბა 100 ლარი. აუ ცეცხლს რა დავანთებ, იცი დაგჭირდება რომ ცეცხლი დაანთო? რა სანთი გვენდომება? წალამი, წალამი. ჩვენ გვინდა სიმინდი და მარშმელოუ შევწვათ. მარშმელოუ შეწვა ხო იცი? კი, და კარტოფილი და ფოლგა. ხო. მოდი მანანა ჩაყარე რა, სამ ლარს რო არ გადაცდეს ისე ქენი. ხო, მაგრამ სხვებსაც ხო უნდა ვაჭამო. ხო და გვეყოფა ეხლა რამდენი უნდა ვჭამო. გეყო, გეყო. ხო უნდა გვეყოს ყველას. ეს ვინაა? აი 2.70. ჩვენ უკვე დამოუკიდებლები ვართ ჩემი აზრით. ძალიან ზედმეტად. კაი, მარშმელოუ გვინდა. და პოლგა გვინდა უეჭველი. მარშმელოუ უნდა შეწვა და ჩაგვადნეს პირში. მოიცა ბიჭო, აუ ორი ავიღოთ ხო რა. მოგვივა? მოგვივა რა, ხო გაქვს, ხო გაჩუქა იმა. ხო, კაი, მიდი, მიდი. გვეყოფა ყველა? კი, ბევრებია შიგნით. და ეგ რაზე უნდა წამოვაცო? ტოტებზე? ხო. კიდე რა გვინდა? პოლგა რო კარტოფილი გავახვიოთ, ხო? რა დაგვრჩა? სიმინდი რა. სიმინდი. სიმინდი, სიმინდი. მოკლედ, ესეც წალამი მეგობრებო, ესეც პოლგა. თავიდან არ მჯეროდა, მეთქი არ გამოვა მას, მაგრამ მერე წალამი მაინც ვიპოვეთ. ეხა სიმინდი დაგვრჩა და მგონი კაი პიკნიკი გამოვა და დედაც არ გვეჩხუბება, იმიტომ რომ მერე დავუპატიჟოთ და მაგარი სუფრა გავუშავოთ ხო, და იმედია ეხა არ გვეძებს. სად არიან კაცო ეს ბავშვები? ხო არ გინახიათ სად არიან მანამდე თორე რაღაც ვერ პოულობდა. არა, არ დაგვინახია. არა? კარგით. ყველასთან იამაყევს, რომ ჩემმა შვილებმაო რა ცეცხლი დაანთესო და ცეცხლის დანთებას კიდე თქვენც გასწავლით და ვიყურეთ რა. სად არიან ერთი? მანანა გელა სად ხართ? დედა მანანა გელა. მზად ვართ? მოვედით, ეს არის სურამის ტყის ცენტრი, აი ეგეთ მხარეს. რანაირად დაიკარგე, აქ მთელი ცხოვრება აქ არის სვენებდი. რავი, მე ძალიან მაღლა ვიყავი ასული. ხო, ისინიც ვიყიდე ბულგარულები და სიმინდები. ბულგარული შემწვარი ძალიან მაგარი. მე აი ერთ სული მაქვს და პოლგა რო ვიყიდეთ, ეგ ბავშვებისგან არის ყველაზე ჭკვიანური და წინ დახედული საქციელი რო იცოდე. მარილიც კი გვაქვს. მარილიც ანუ გემრიელი. მე მგონია რომ აი ყველაფერი გვაქვს საერთოდ. აუ პროსტა ნახე რა აღმართია ბიჭო. აი იქიდან უნდა მგონი ძალიან ცუდი ასასვლელიდან ავდივართ, გელა. არა, არა, ავალ სულ აქედან ავდივართ. მანანა გელა სად წავიდნენ? დავრეკო ერთი სად არიან რა. აუ ეხლა არ იღებს და ისე მოვკლავ მაგათ, ისე დავსჯი რომ არ იციან და აი ურჩევნიათ ეხლა აქ მოვიდნენ დროზე, თორე არ ვიცი. ხო და მე რას ვფიქრობ, იცი? ესენი დავდოთ და ცოტა ხანი კვადროებზე და რაღაცეებზე ვიკატაოთ რა. სად უნდა დადო ბიჭო, გინდა რომ მოგპარონ, ძლივს იყიდე. აუ არა, არა, სადმე დავმალოთ რა და კვადრო მინდა. და ბიჭო! ნელა. ვეღარ ამოვდივარ. აი რატომ იჭირავს მე ყველაფერი ეკლებია აქ. ვეცდები რომ დაგეხმა. გელა საიდან ამომიყვა? აა, ხელში მერჭობა! აი ისე მიდგას ფეხი ეხა, ან უეჭველი აემაებზე ჩამოვესწერები, ან ჩავარდნები. აწიე ფეხი გამო. გადი! აა, ვაიმე! ბიჭო, ესენი გელა და მანანა არ არიან? ხო ბიჭო. ნახე პარკებით ხელში სად არიან? სად გამძვრალან ესენი? წამო ერთი დავაკვირდეთ ამათ. მოვედით. აუ იმედია დედა არ გვეძებს გაგიზებული ძალიან კაია. წევს. სად არიან ეხლა არ გამაგიჟო რა. მანანა გელა სად არიან? აი მოვკლავ. სამაგიეროდ სიურპრიზი გავუკეთოთ დედას, აი ეგ მოუწყოთ. ბოლოს მაინც გაუხარდე. აუ რა კაია. ხო და აი ეგ დავბანაკდეთ და მაგამდე აი ეგ ამ ხის უკან დავდოთ ესენი. ვინმემ რო წაიღოს ბიჭო. არა, ვინ უნდა წაიღოს აქ არა ვინ არ ამოაჩენს. ნახეთ რა მაგარი რაღაცები გვაქვს, ანბოქსინგს გავაკეთებ უცბად რა. ბულგარული უმაგრესი გემო აქვს რა, ეგრე შემწვარს. სიმინდი ჩემი საყვარელი, აი ყველაზე ძალიან მიყვარს. პოლგა აუცილებელია ბულგარულისთვის და კარტოფილისთვის, ეს იცოდეთ რა. მარშმელოუები აუცილებლად, ეს აი დესერტივით არის კარტოფილი რაც მთავარია და მარილი რაც მთავარია კარტოფილთან, სიმინდთან და რავი ერთადერთი წვენი დაგვჭირდება რა, რომ ბოლომდე ვიგულაოთ. აი ესა მნიშვნელოვანი კიდე. კაი, ისო დადე მიდი და ცხენებზე ჩავიდეთ რა და მოიცა კვადროებზე. შევმალო ცოტა. შემალე ხო. აუ ეხა რო არ დაგვხვდეს, იმედია დაგვხვდება. იმედია დაგვხვდება. სოფიო გილოცავ შენმა კომენტარმა გაიმარჯვა. ნახე, პარკების გარეშე ჩამოდიან. წამო ეხა გავიღადავოთ და მოვპაროთ. წამო ძმა მაგარი. მეგობრებო, ეხლა დაგათვალიერებინებთ ამ პარკში რა ხდება. აქეთ არის პატარა ბავშვებისთვის, რომ უნდა აცოცხლდე ეგეთი რაღაც, იქ გასაბერი რაღაცეები, ბატუტები, კიდე ბატუტები. მოკლედ, ვისაც ბატუტი უყვარს, ის არ მოიყენებს. შედარებით უფროსებისთვის უკვე არის ცხენები და კვადროები. კოტეჯებიც არის აქ მშობლებს დაათვალიერებინე. ხო და ეხა მე და გელა დავსხდებით. ლოცულობ იცოდე, რომ აი ის რაღაცეები არავინ არ მოგვპაროს იქ რო დამატოვებინე. არა, იქ ვინ უნდა ავიდეს, რა რა ვინ უნდა ავიდეს, ძალიან ბევრი ხალხია და მშვენიერი გამზადებული მთლიანი ის არის რა, წალამიც კია. სად არის აბა ის პარკები რო ეჭირათ? წამო ვიპოვოთ. წამო ძმა. ე, ამა თუ ნახე რეები უყიდიათ. წამ, დროზე აიღე. მე ხო არ ვუყურებ. წამ. აუ, სად არის ეხლა მართლა გუშინდელი არ იყოთ ხო? თვითონაც რო ინერვიულე და მეც რო ლამის გული წამივიდე ხო აუ ეხლა. ო და გამოჩნდა კვადროები. 20 ლარი. ოპა. წავედით? კი, წავედით, მაგრამ ტელეფონი არ გამიწყდეს. წავიდა ოფროად მანანა. ნელა ეხა რა. რა ნელა? მალე მალე, აქ დადი, აქ. სიმინდი დაგვჭირს. წამოიღე ყველა. მიდი, სანამ დაგვინახეს. დავაი, ოპა! ო, დაგვინდა! აუ, ჩვენც გვინდა მაღაზია. ე რა პატარა ცხენი უყავა რა. ნახე! პიპი! ჩვენც გვინდა მაღაზე კატაობა მერე. ნელა, ნელა გიჯი ხარ? ნელა, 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 ნელა. აუ, არსად არ არიან ეხლა, ხო არ ვიცი რა, მართლა არ იყოთ გუშინდელი. მართლა დედა! ოფროად მანანა ბიჭო! ჩაჭი! გაჩერდა, აღარ მიდის. რატო აღარ მიდის რა არ ვიცი. არაფერი არ მიდის. ჩაქვრა ეგ. აუ, კაი. მოიცა ერთი წამი. აუ, ჩაირთექთ ხო? ბიჭო, სო, მოიცა. აუ, არ მიდის. აუ. თან ძალიან შორს ვართ, მგონი. მგონი განგებას არ უნდა რომ ეს ზაფხული მშვიდად და კარგად გავატაროთ. ჯერ იყო და ექსკურსიაზე წასვლისთვის ომის გადატანა დაგვჭირდა. მერე მანანამ ტელეფონი გამიტეხა, ტყეში დაიკარგა. ახლა ალბათ დედა გაგიჟებული გვეძებს და ყველაფერთან ერთად ეს კვადროც გავაფუჭეთ. მაგრამ ერთი რამ მამშვიდებს, რომ ბოლოს ყველაფერი კარგად სრულდება ხოლმე და ახლაც ამის იმედი მაქვს. აუ, რა გავაკეთოთ ეხა? თუ არ იცოდი ტარება რა? ნელა არ დაგორდე გოგო. მოდი რომ მივაწვეთ, ესე ხო არ ჩავაგორებ. მიდი, ჩამაგორე. აუ, რატო გაფუჭდა? არაფერი არ დამიშავებია. აუ. აუ, დედა რას გვიზავს ბიჭო? და კი არა, ის კაცი რას გვიზავს? რა გავაკეთოთ? გავჩერდით? მოდი რამე უშველე რა. რა უშველო, მე რა ვიცი. დააჭირე გოგო პედალს ნორმალურად. ვაჭერ და მიდი, ვაფშე ჩაქვრა. რა გავაკეთოთ ეხა? აუ, არ ვიცი რა, ერთხელ რამე შენ მოიფიქრე. რა ვიცი, მე მანქანის რა. არ გაგიტანო რა. რა უნდა გამიტანო, აღარ მიდის ე. მოიცა დაიქოქა ერთი წამი. მიდი, აბა იქნება გაატარო. წავიდა, დაიცა გოგო. ვეღარ ვაჩერებ. რა ვერ აჩერებ, დამბელოდე. დამეწიე! დამბელოდე, ე! მე წა დამტოვე, გოგო! წა დამტოვე, გიჟია ეს, მოდი. ვერ ვაჩერებ. მოდი, ანანა, მოდი მალე გოგო, გიჟი ხო არ? ე, ვერ ხარ შენ, ჰა? აი, მოდი ხო, გაგეღადავე რა გამეღადავე? რა ყველაფერი წყის. აი ეს კაცი როგორ მიყურეს, რამდენი ხვენი გავიდა. იმედია არ გვეჩხუმება, არა, ვერ გაიგო ვერაფერი. მიდი, მიდი. ეგ არის. ამათ რა ეგონათ? გამოგვეყარებდნენ? დაჯდები ჩემთან ერთად. მე დავჯდები უეჭველი ვიცი. რა იცი არა? ვიცი რა უნდა. რა უნდა? ვაიმე ეს რა საწყარლობაა. მზად ხარ რომ გააჭენო? ვაიმე, როგორი ვარცხნილობა აქვს. გელა აბა რას აპირებ რა? აი წამო აბა. ვაიმე, მგონი არ იძვრის. არ იძვრის. უეჭველი ვერ გააჭენო. მიდი გელა. ამივატასავ. მთელი სურამი შენკენაა. უკან მოგყვება? ბოჩოლა, ბოჩოლა კი არის იქ. აქეთ, აქეთ. ეხა რო გამოჩნდებიან, ჩვენ ხის უკან დავიმალოთ რა და ვიცინოთ მერე რო ნაღავენ თავის საჭმელებს. აი პატარაძე რო გავაქციო, შეიძლება გადამაგდოს? არა, გადაგდებ, ასე და გადაგდებ, იმიტომ რომ კვიცი ყავს და არ დაცინდება არა. კვიცი სულ თან დასდევს? აბა დედა არის ეს, დედაშვილი არის. რამდენი ხნის არის კვიცი? ეს არის 25 დღის. 25 დღის? და სულ დედას დაყვება? აი გასმართავ და ეს ამას რა ქვია? დიდს რა ქვია? ქვია ქორია. ქორია რამდენი წლისაა? ესე პატარა. 11 წლისაა და 25 დღის შვილი ყავს. ნამდვილი მორჩილი შვილი და გელა დედამისს გამოექცა. როგორ მანერვიულებენ რა, რა იყო დრო დამშვიდებ მშვიდად წყნარ სახლში რო დამიჯერონ არ შეუძლიათ ხო ესე იგი ამბავშვებს. არ დააშორო ქორია თავის შვილს. ტორმოზი როგორ უნდა ცხენის? აი ესე უნდა მოკიდო, ახლოს უნდა ქოჩო და ამოქაჩო. ამოქაჩო? და თუ გინდა რომ გაიქცეს ფეხი გვერდიდან? ეხა არ გეშინიათ რომ შეიძლება ის დაგარტყათ? უკანა ფეხს ახლა ავწევ ნალიანსა და შუგზე დევიდებ ვეტყვი ქორიაო და არ გინძო. არ დაგარტყავთ? ისევ ყავ შეჩვეული. აი ყოველ დღე გვაქვს. მართლა? წავიდა. წამოდი, კვიცო. აი, ძალიან ჭკვიანია? მოვეფერე ცხენს და აქ ძალიან დიდი გრძნობა და სიყვარული გააჩნია. მართლა? თუ ადამიანი ამას იპოვის, უფლის განიქნება ძალიან ძვირია. მართლა? ვა, ვა, რა ლამაზი ცხენია. მაგარია. ვატარებ არა? მაგარი ხარ. ჭკვიანი წავედით აუ, კაი იყო ცხენი, არა? აა, და კვადროზი როგორ გადავრჩით? აი კიდევ კაი, არაფერი არ გვითხრა ხო იმ კაცმა, კეთილი იყო მგონი. ძალიან თან რამდენი ხანი ვიყავით გასულები და კიდე კაი აინთო ის. მოიცა, ეს ადგილი არ იყო? მოიცა? იყო. აქ არ დავტოვე სადღაც? სადაა პარკი? სადაა ბიჭო? სად არის პარკები? მოიცა, სხვა ხო არა გვერია რამე და სხვა გზიდან ხო არ მოვედით, ჰა? ნახე ბიჭო როგორ ნერვიულობა. მათმა არ იციან ის აქ. შანსი არა აქ ვინ უნდა მოსულიყო? ვაფშე ეს ხე იყო მახსოვს. რა ეს ხე იყო? ნახე ბიჭო, მიცემულ ერთმანეთს. არა, შეიძლება სხვა იყო, წამო წესიერად ვნახოთ რა. დაიმალ ბიჭო, აქეთ ეყურებიან. მაგრამ არა, აქეთ არ ყოფილა. გახედე მანდ არიან? არა წავიდნენ. ეს ადგილი იყო უეჭველი. აუ ბიჭო ხო გითხარი რა? აი ნახე მანანა რას ეჩხუბება ბიჭო. აი პროსტო არაფერს არ მიჯერებ რა, ეხა იმის გამო რომ კვადროზე ვიჯექით და ცხენზე წაიღეს ყველაფერი და რა ვუთხრათ ეხა დედას, წეღანაც მირეკავდა. აუ, კაი, მე რას მაბრალებ და მეჩხუბები რას დატოვე მაშინ შენ ჩემთან ერთად არ იყავი? გითხარი რომ წაიღებენო და არაო, აქ ვინ უნდა ამოვიდეს? ვინ უნდა ამოსულიყო აქ ამ სიმაღლეზე? მოძებნე რა. არ არის აქიდო, აი ამ ხეს. რა აქიდო მოძებნე როგორც გინდა არ მაინტერესებს. აუ, ვინ აიღო რა თუნდოდა სიმინდი არა აუ, აი, აუ რა გავაკეთოთ ეხა? აი იმაზე დავურეკავ რა კიდე იქნება აიღონ. აუ ერთადერთი ეგ შანსი ქონდა დედასთან რომ სივიწრის დავახვედრებდით და ეხა რა გავაკეთოთ მოკლავს. რა პასუხი უნდა გავცეთ მოიცა? რამდენი ხანია გამოსულები ვარ. არ უპასუხო ცოტა ხანია. რა არ უპასუხო ხო დედა? ხო, მანანა, სად ხართ ეხლა დროზე მითხარით? აქვე ვართ და ეზოში. და სად წახვედით დროზე დაბრუნდით სახლში? ო კაი რა დედა რას უჩხუბობ რა? კაი მალე მოვალ. აუ რა ვქნათ? კაი ცოტა მოვძებნოთ რა, იქნებ გვეშლება რამე. რა გამოვძებნო აქიდო, აუ აღარა ვიღაცამ აიღო უეჭველი. ვის უნდა აიღო? ვა, სად არის? არ არის. რამე მარშმელოუ მაინც დაეტოვებინა, ეს რა ხამობაა? ან წალამი რა თუნდა? წაიღო ეხა და უეჭველი სადმე აქ იქნებიან და სად ვეძებო ამ ხელა ტყეში რა? წამო ბიჭო გაუტანოთ ცოტოები არიან. ჯერ ხო გუშინ დავიკარგე და დღეს კიდე აუ კაი რა, აი მოპარვა როგორ შეიძლება? აი სულ რო ნემსი იყოს არ უნდა მოიპარო რა. ეხა რა ვქნათ? აი არ ვიცი, მოიფიქრე როგორც ეს მოიფიქრე აქ რო დატოვე. ისე მოიფიქრე. და რას მიჯერებდი მერე რა? აი შენ თუ ოდესმე კიდე დაგიჯერობ. გადაობ? გიგიძან თქვენ ქონდათ ბიჭო? ვის რა თუნდოდა თქვენი ეს? აი მე როგორ ვინერვიულეთ. აი აუ რა მაგარია! გული გაგვისკდა. აუ ეგრე პატარა ხუმრობა მოვაწყვეტ. მოდი მოგეხმარებით. მოდით მოგვეხმარეთ ხო? რა ხდება? აუ გიგიდან იქ ამათ ქონდათ გოგო? აუ გვეღადაობებით გული გაგვისკდა კაი რა ეგრე როგორ შეიძლება? აი პატარა ხუმრობა მოგიწყეთ რა პატარა გავთეთრდი ადამი. აუ ხო მოგიტანეთ რაც მთავარია. აუ მაგრა გამიხარდა ვაიმე. კაი დავანთოთ ეხა ცეცხლი წავიდა ხო და გვეხმარებით მაინც აუ როგორ გვანერვიულეთ ეგ რა ხუმრობა სად იყავით? აი გვიმალებოდით ერთ-ერთ. სად ვერ დაგინახეთ იქით აღარ გამოსულ ვარ ზემოთ? ხო, წამო ეხა ცეცხლი დავანთოთ კაი. მიდი და მართლა უნდა გავახაროთ რა დედა ხო იცი გაგიჟებულია გვეძებს ხო? კი, აბა რა, არ შეიძლება დედის ესე შევწვათ და სიურპრიზი მოვუწყოთ რა. თაკო გილოცავ შენმა კომენტარმა გაიმარჯვა. წავიდა ცეცხლის დანთება. აბა წავიდა. ჯერ ეს წიწვები დავწვათ რა. ხო. და მაგას დავაყაროთ მერე ეს წალამი. კი. გიზო ბიზიას მოპარის ანთებელა და მაგით დავანთეთ. მადლა. წავიდა. უნდა აეკიდოს მარტივად წესით რა. მიდი. ო მანანაც ეგ არის. უმტკიცებდი რომ შემიძლია თქო ცეცხლის დანთება და. აბა რა კაცი ხარ ეგეთი რამეები უკვე უნდა იცოდე. კი კაცი. ოპა, წაიკიდა. წიწვები ხომ არ დავაყაროს ჯერ კიდევ. აი, ცოტა კიდე დააყარე. ოპა, მიდი რა, გიზგიზდი. აი შენიც მივაყარო უკვე, თო? არა, აი ცოტა წამოეძიო სითხე. მოდი მივაყაროთ. მიდი გაეკიდი. ამას წესით ხო მარტივად უნდა გაეკიდე. კი. ოპა, წავიდა. მე მგონი ეკიდება. ეგაა, ხო? კი, ეგ არის. ცოტა აქედანაც მიუდე. აქედანაც. ცოტა კიდე წაუკიდე. არა, რაღაც უნდა რა გინდა იწვის. აი ეხა ამოვა. წავიდა. კაი, მოდი სანამ ეს დაიწვება, მაქამდე სიმინდი გავარჩიოთ, ხო? წამო. ცეცხლია გიზგიზდა. წამო ნიკო, ეხა ქვები ვიპოვოთ, რომ საფრთხე თავიდან ავიციოთ, თორე წამო ქვები, თორე იქით შეიძლება. შეიძლება ცეცხლი წაეგო. ცეცხლი გადავიდეს მთელ ტყეზე. ვა. ვა, ზაღო ნიკოლოზ. წამო წავიღოთ ესეც. თეფშები დაგვიწყებიას და ჩავალ მე და ამოვიტან. მანანა, მოდი ნახე რა ცეცხლი დავა. ვა, რას გიზგიზებს? ყოჩაღ. აუ, ერთი სული მაქვს სიმინდს როდის შევჭამ. ვა, სიმინდიც გაგიბრწქვნიათ, როდის ჩავაგდოთ? აი ხა ეს ჩაიწვა ცოტა და ჩავაგდოთ. რანაირად დაანთე? აუ, რავი, კაცები ვართ რა და დავანთეთ ცეცხლი. რა, ეხ ქალები თან ვერ ქვებიც რომ მოუვდეთ ვერ ხედავ გვერდებზე? ვა, რა ლამაზია, დედა იამაყებს. დედა, მოკლედ იმ ადგილზე ვართ გუშინ, სადაც დავიკარგეთ რა, შენთვის სიურპრიზი გვაქვს და წამოდი და წამოიყვანე შენი მეგობრები. როგორ გაბედეთ საერთოდ რატო გაიქეცით? ხო გითხარით რომ არ წახვიდეთ მეთქი არსად ხო. აი ეხლა ნახავთ აი როგორ დაიჯევით. კაი, მიდი გეხვეწები რა. ხო, მოვალ ეხლა იყავით მათ გაშაშებულები იდექით იცოდე არსად არ წახვიდეთ მოვდივარ. კაი, ცოტა გაბრაზებული კი იყო, მაგრამ ამოვალ. რო და გაუხარდება ამას რო ნახავს. ნუ ეჭველი. მოდი ეხა, რაც მთავარია, ფოლგაში შევახვიოთ კარტოფილი და ჩვენი ბულგარული. ბულგარული ისეთი გემრიელია, ვისაც არ გიყვართ, შეიძლება შეგიყვარდეთ მართლა ცეცხლზე შემწვარი რა. ოპა, აი ესე ფოლგაში მარტივად გადავახვიეთ, მორჩა. შევაგდებთ მე ცეცხლში და მორჩა რა. წავიდა. და სიმინდებს კიდე არ უნდა ფოლგაში გადახვევა, იმიტომ რომ რავი, არ უნდაო ამაცმა და ეს კარტოფილი, თან კაი ბევრი გავაკეთოთ. მერე ალბათ რო შევაგდებთ 40 წუთი უნდა დაახლოებით, არა? აუ, ენაც მალე ფოლგას. სო, ეხა ყველაფერი კარგადაა, ცეცხლიც ძალიან კარგადაა და ცოტა ხანი დავალოთ და მერე დავაყაროთ სიმინდები რა. ქვების კიდე მოვუდეთ რომ არ გადასულიყო სხვაგან და საფრთხე ავირიდეთ თავიდან. უფ, მაგარი იქნება ძალიან, თან ძალიან მომშივდა რა. ხო და გაუხარდება დედას რა გვაპატიებს ჩემი აზრით ამ. ხო, რაც მთავარია ცეცხლთან სულ ყურადღებით უნდა იყოთ, რომ გარშემო არ წაეკიდოს. უფროსებთან ერთად გააკეთეთ ყოველთვის ესეთი რაღაცეები. აი ხა, აი ესე, უი, მივდოთ. წესივრად მიაყარე რა. რა გინდა შენ? რას უჩხუბობ რა? ხასიათ ვინმე ხარ? აი ხა ისე კარგად შეიწვება. ბოღმა ხარ. ახ, როგორ მშია? მაგრა ცხელა. ხო, სანამ შეიწვება დედაც მოვა რა. აბა რა, ეხა მალე შეიწვება 40 წუთში. სიმინდის დროა, წავიდა. სიმინდები ესე უბრალოდ უნდა ჩავაყაროთ რა. ოპა, ოპა. ვაიმე დედა. ეგ არის, всё, ეხა უნდა დაველოდოთ რა, ცოტა ხანი უნდა დაველოდოთ და მზად იქნება ყველაფერი. თქვენ რამდენს ბედავთ ვერ მივხვდი, რას აკეთებთ ეხლა მანდ? რამდენჯერ უნდა გააკეთოთ ეხლა ის ვერ მივხვდი. აუ დედა, ნახე რა ლამაზი რაღაც გვინდოდა რომ სიურპრიზი ხო, მაგრამ რამდენჯერ გააკეთეთ ეხლა რატომ ანერვიულებთ ხო ესე ძალიან? აი რა ინერვიულე, 2 საათი ვიყავით თუ სახლიდან წასული. ნახე რა ლამაზი სიმინდები შევწვით და ბულგარულები და კარტოფილები და ეხლა ყველა ერთად შევჭამთ. ჩვენ გვინდოდა რომ გაგვეხარებინე რა. ხო, კაი ეხლა, მაგრამ ანუ არა, მართლა სწორი საქციელი, როგორ მანერვიულებთ? 2 საათი ვითომ ეხლა ესე გეთქვათ მაინც რომ ტყეში მივიდივართ. ხო, მაგრამ გვინდოდა რომ სიურპრიზ თან არ გვიშვებდი გარეთ, არ წახვიდე, არ წახვიდეო და რა გვექნა? ხო და არ უნდა წავსულიყავით მერე. მანანა რატო გააკეთეთ ეს? ხო გითხარით რომ არ გაგეკეთებინათ ეხლა? როგორ მანერვიულებთ? ხო, მაგრამ როგორ მანერვიულებთ თუ ხვდებით ეხლა? მართლა ხო მინერვიულე ეხლა? დედა, აი მართლა თქვენ რო გაიზრდებით ხო მინერვიულებთ თქვენ შვილზე ეხლა და ნახე რა სუფრა გავაკეთეთ დედა. ხო, ძალიან კაია. შენთვის გავაკეთეთ დე. მადლობა, მადლობა. ო რა მგონი დედამ გვაპატია რა. გვაპატია ბიჭო, მეც ვაპატიებდი ჩემ შვილებს. ნახე რა კაი საჭმელი გავუკეთეთ, ღადაო. ბულგარული არის ჩემი საყვარელი და კაი უნდა ავიღო უეჭველი. ოპა. უფ, უფ, უფ. რა პიკნიკი გავმართეთ. დე, ხო მაგარია? კი, ძალიან. ნახეთ რა სუფრა გავიშალე, კაც. ოჩაღ რა გელა რა, ანუ უნდა დაგიჯერო ხოლმე ესე იგი, ხო? აუ, ბულგარული რა კარგია. მე მეტად გემრიელია. აი ბულგარულს ექნება ყველაზე კარგი გემო. ნახეთ, ნახეთ. ნაის. ნახე გოგო რა კაი სიურპრიზი გაგიკეთეს. შენ უნდა თქვა კარგი შვილები მყავსო და როგორ გაუბრაზდი რა. ასეთი შვილი ყველა მინატროს. ოხ რა კაი მოფიქრებაა. აბა, ყოველთვის დედები გიკეთებენ რაღაცებს და ჩვენც ხო უნდა გავუკეთოთ ოდესმე. აი ნამდვილი ამაგის დაფასება. ძალიან კარგი ბავშვები არიან. ახლა შენც უნდა წაიყვანო სადმე გასართობად, რომ <laughs> დედას დედაც უნდა დავყავართ გასართობად, ნახეთ. ოჰოჰო რა ცხელია. კაია, კაია. ველურ პირობებში ჭამა. აი ეს არის ჩემი სუფრა. ამას მარილი დააყარე. ნუ всё. იდეალურია. ეხა ყველაზე კარგი მომენტი მარშმელოუები უნდა შევწვათ. ნახეთ, ჩხირი ავიღე, ეხა ჩავაცვავ ამას, აი ესე. და ნახეთ, ნახეთ. აუ, ჩემი მარშმელოუ მაგრა შეიწო, ნახე. ნინი, მოდი, რა, ერთად გავსინჯოთ. გასინჯე, ძალიან მაგარია შენ თავს. აი ნახეთ, ხო დაიწვა და გახდა თხევადი რა. დაველოდები ეხლა ტემპერატურა რომ ნება პირში, ძალიან მაგარია. ეს არის ტყის დესერტი. აბა შევწვათ. ოპა, ეგრევე ჩადნა. ვაი, ვაი, ვაი. მგონი იყო. ზუსტად 5 წამში მზადდება. აუ, შიგნიდან აი ეს რა გემრიელია. საუკეთესო ტყის დესერტია. დედა, მოდი გაგასინჯო ტყის დესერტი, არ გინდა? მე გაგიკეთო? ოპა, ოპა. ნელა, ეგ ქალი რომ იყავს? მოიცა ბიჭო. ნელა, ტრავმატოლოგიურში არ გვინდა. რას მიძუნძულებთ? ბიჭო, ქალი რთული გზით წაიყვანა. სად მიდიხარ? ცოტა ხანი სტადიონზე უნდა ვითამაშო რა. აუ, კაი რა. იგი მოვდივარ, იგი. რა უნდა ამ სტადიონს? გელოდებიან და. კაი, იგი წავიდა, მე კარე უნდა მოუგოთ, დააგორე. მიდი გელა! მიდი გელა! მიდი გიგი, ოპა! მიდი გელა!